მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთი. დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი წირვისათვის. მინდა აღვნიშნო, რომ დღევანდელი და გუშინდელი წირვაც რაღაცნაირად ძალიან მკვდროდ შესრულდა. გულისხმობ გალობას, ესე იგი, სამი ბავშვი გალობდა. ეს ბავშვები არიან, რომლებიც სულ პატარები იყვნენ ტაძარში, რომ მოვიდნენ და დღეს მადლობა ღმერთს გალობენ და ძალიან სასიამოვნო და ლამაზი ხმები ამოდის. ეს შემთხვევითაც არ არის, ესე იგი, ადამიანი თავის თავს ღმერთს რომ მიუძღვნის, ხშირად რომ ეზიარება, მერე ღმერთიც ანიჭებს იმის ძალას, რომ აკეთოს ის, რის ლოცვა-კურთხევასაც მისცემს. საერთოდ ორი დიდი მსხვერპლი არსებობს, რაც ადამიანმა შეიძლება ღმერთს შეწიროს. ერთი არის ის, რომ ადამიანი წმინდა ცხოვრობდეს და ემზადებოდეს ზიარებისთვის და მეორე არის ქების მსხვერპლი. ანუ ერთი მსხვერპლი ხო შეიწირება თავად საკურთხეველზე და მეორეს ადამიანი თვითონ სწირავს, ეს არის ქების მსხვერპლი. მსხვერპლმან ქების ამან მადიდოს მეო, ასე ამბობს წმინდა წერილში. ქების მსხვერპლი რა არის? ეს არის ლოცვა. და დანარჩენი უკვე შემდეგ არის. ყველაფერი დანარჩენი ამის იქით არის. თუ ადამიანი ცდილობს, რომ ისე იცხოვროს, რომ მზად იყოს ზიარებისათვის, მზად იყოს ესეც პირობითია, რა თქმა უნდა, ეხლა აბა მზად ვინ უნდა იყოს? ზოგჯერ ადამიანი ამბობს, რომ აი მზად არა ვარ. გახედეთ აბა იმ ბავშვებს, ცოტა დაამშვიდეთ. და მაგრამ ადამიანი თუ იტყვის, რომ მზათა ვარ, მე მგონი ყველაზე ნაკლებად ის არის მზად. მაგრამ აქ საუბარია იმაზე, რომ იმდენად რამდენთან შესაძლებელია ადამიანი ცდილობდეს, რომ მოემზადოს ამისთვის. ადამიანი ცდილობდეს, რომ ილოცოს. და თუ ადამიანი არც საზოგადო მსახურებას არ ესწრება, არ ლოცულობს, არ ტაძარში არ ესწრება და არ ეზიარება, არც სახლში არ ლოცულობს, მაშინ რა ვიცი, აი ერთი შედარება მინდა გავაკეთო, ცოტა ისეთი შეიძლება მაინც და მაინც არ უხდება ამბიონს, მაგრამ კარგად გამოთქვამს ხოლმე ესეთი შედარებები. ერთ-ერთ თამაშს, აი ეს ადრეული თამაში იყო ფეხბურთისა, ახლა გუნდს აღარ ვიტყვი, მე ვიღაცას რო გულიარ დაწყდეს და რაღაც კომენტატორი უყურებს და ძალიან ცუდად თამაშობენ ეს ფეხბურთელებიდან. კუდრებივით თამაშობენ ეს ეროვიტყვიან და ეხა იქ საჯარიმო დარტყმის დროს არის, რომ რამდენიმე ფეხბურთელი დადგება და ცოცხალი კედელი ეწოდება იმას და კომენტატორი ამბობს, კუდრებმა აღმართეს ცოცხალი კედელიო. ხო და ჩვენც ვინ იცის, რამდენი მკვდარი ვირიცხებით ცოცხლებში, ესე იგი. რამდენი სულიერად მკვდარი ვართ, რომელიც არ ვეზიარებით, არ ვლოცულობთ, ღვთის სიტყვას არ ვკითხულობთ, არ მარხულობთ, მაგრამ მაინც ცოცხალი ქვია. სინამდვილეში ეს ადამიანი სულიერად მკვდარი არ არის ცოცხალი. მე ამის თქმა მინდა, თორემ ახლა ფეხბურთზე სალაპარაკოთ, სხვა ადგილებიც არსებობს. სულიერად მკვდარია ეგეთი ადამიანი, რომელიც არ ცდილობს, რომ ეგ გააკეთოს. პრაქტიკულადაც, ესე იგი, აი როდესაც ჩვენ მოდივართ ზიარებაზე, არ არის საჭირო, რომ ეს შენ თვითონ მოითმინდო ეს პირი რაღაც. უნდა დადგე, დაელოდო, აქეთ-იქით კი არ უნდა იყურო, უნდა ძალიან დიდი ყურადღებით იყო ამ დროს. უნდა დაელოდო, როდის გაზიარებენ პირს, როდის მოგწმენდნენ თვითონ. და ჯერ უნდა ჩაყლაპო და ლაპარაკი მერე უნდა დაიწყო, ესე იგი, რა რაღაცნაირად. აი ზოგს ესე ჩვევიარო, სანამ ჩაყლაპავს, ან მადლობას ამბობს, ან არ უნდა ეგ მადლობა. მადლობა ღმერთს უნდა უთხრას გულში ადამიანმა, არ უნდა მაგისის. შეიძლება იქ რაღაცა ნაწილი გადმოუვარდეს, რაღაცა მოხდეს ისეთი, ესე იგი. დღევანდელ სამოციქულოში ასეთი რამ ეწერა. პავლე მოციქული საყვედურობს კორინთელებს და ეუბნება, რომ გავიგეო თქვენზეო, რომ თქვენ შორისო რაღაცა
განყოფა არსებობს, რომ ზოგი ამბობს, რომ მე პავლესი ვარ, ზოგი ამბობს, რომ მე კეფასი ვარ, ზოგი მე აპოლოსი ვარ, ზოგი რაო განყოფილია ო ქრისტეო? ვინა ვართო ჩვენ? ჩვენ ვართ მსახურნი ქრისტესი და ჩვენ ყველანი ვართ ქრისტესნი. ეკლესიაშიც ასე, ახლა კორინთელებს თავისი პრობლემა ქონათ, ესენი წარმართები იყვნენ და იქ წარმართებში კიდე ფილოსოფოსებს ასეთი რამ ქონდათ, რომ ყველა თავის სკოლას აარსებდა. იმიტომ რომ ახლა ერთი მეორის დაარსებულში არ მივიდოდა, იმიტომ რომ მაშინ ეს დაიჩრდილებოდა და ამა თავისი რაღაც უნდა გამოიგონოს, რომ თვითონაც რაღაც ფუძემდებელი იყოს თავისი მიმდინარეობისა და იქ ახლა ვის მოაქცევდა თავის ჭკუაზე, იმისათვის ითვლებოდა და ეს წარმართები, ყოფილი წარმართები ფიქრობენ, რომ ალბათ ქრისტიანობაც ეგრეა. ვინც მოვიდა და ვინც გვიქადა და ეთყობა, ჩვენ იმისი ვართ, ჩვენ იმისი ვართ, ჩვენ იმისი ვართ. არა და ყველა ქრისტესას ქადაგებდა. აქაც ესე, არ შეიძლება, არ არის ხოლმე სწორი ის დამოკიდებულება, რომ მე იმის მრევლი ვარ, ის ჩემი მოძღვარია და შენი მოძღვარი კი არის, მაგრამ სხვაც იგივე სასულიერო პირია. არ შეიძლება მარტო შენს მოძღვარს მიაგო პატივი. ეგ არასწორი იქნება. ამით არც შენ მოძღვარს არ მიაგებ პატივს. ეს შენი მოძღვრისთვისაც შეურაცხყოფელია. ახლა ვინმე მოვიდეს და თქვას, რომ აი მამა ბასილი და სხვას ისე ჩაუვაროს გვერდით, რომ თავი არ დაალოცინოს. ეგ ჩემთვისაც შეურაცხყოფელია. აბა რანაირად შეიძლება? ჩვენ ყველანი ქრისტესნი ვართ, მე, სხვაც, ყველა. ხოლა ჩვენ აი ეს სულისკვეთება უნდა ქონდეს, რომ ჩვენ ვართ ერთნი. სხვა ტაძრის მრევლი და იმის მრევლი სულ ერთია, ესე იგი ჩვენ ყველანი ვართ ქრისტეს მრევლი. მორჩა და გათავდა, მეტი აქ არავინ არაფერი არ არის. დანარჩენი ჩვენ ვართ მსახურნი ქრისტეს, თითოეული სასულიერო პირი. ჩვენ ვცდილობთ, რომ გითხრათ ქრისტეს სიტყვა და თქვენ უნდა ეცადოთ, რომ ეს სიტყვა გაიგოთ და ამ სიტყვის მიხედვით იცხოვროთ. ეს არის და ეს. მაგრამ ზოგიერთი აღარ იგებს უკვე ამ სიტყვას. ზოგიერთ იმდენჯერ ესმის ეს სიტყვა, მაგრამ უკვე აღარაფერი აღარ მოქმედებს. ეხლა წარმოიდგინეთ, აი ადამიანზე რო წამალი აღარ მოქმედებდეს და კიდე უფრო დიდი დოზა ჭირდება, მერე კიდე უფრო. ეს რისი ნიშანია? რომ ნელ-ნელა უკან-უკან მიდის საქმე რაღაცნაირად, თუ ამას ნიშნავს არა? თორე თუ ადამიანი ნელ-ნელა ჯანმრთელობა გამოსწორებისკენ არის, წამალი ნაკლები უნდა ჭირდებოდეს. აქაც რაც უფრო მეტი შეგონება სჭირდება ადამიანს, მეტი ჩიჩინი სჭირდება და მაინც არ აკეთებს, ესე იგი ეგ ნიშნავს, რომ ნელ-ნელა დაღუპისკენ არის საქმე. ამიტომაც აი რატო ვამბობ, რომ ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ადამიანი ხშირად უნდა ეზიარებოდეს. მაგრამ სამწუხაროდ ბევრი ადამიანი ამას არ ყურად იღებს. არ ვიცი რას ელოდება. რო კითხო ადამიანს, განა არაპირებს, რომ ეზიაროს. აუცილებლად ეზიარება, რო კითხო. აუცილებლად დაიწყებს ლოცვას, მარხვას დაიწყებს. მაგრამ მერე გააკეთებს ამას. მერე, სულ მერე გააკეთებს. ესე ცეშმაკია ამას, რომელიც ჩააგონებს. გააკეთე. ოღონდ მერე გააკეთე. არავინ ვინმეს რო უთხარ, რომ შენ არასოდეს არ უნდა ილოცო, რას ლაპარაკობ, გეტყვის, როგორ არ უნდა ვილოცო, როგორ არ ვაპირებ, რომ ვიმარხულო. მაგრამ თუ ეტყვი, რომ კი, გააკეთე, ოღონდ მერე. ჩვენ ხო გვიყვარს ესე გადადება, მოდი დღეს არა და ხვალ გავაკეთებ, ხვალ არა და ზეგ გავაკეთებ, მოდი ცოტა ხნის მერე გავაკეთებ. ხო და ესე ცოტ-ცოტაობით ეშმაკი ჩვენ გვპარავს იმ საჭირო და აუცილებელ წუთებს, რომელიც ღმერთმა ჩვენი სულის გადასარჩენად მოგცა, ესე იგი და არ ვიცი ადამიანი რას ელოდება, მაინც და მაინც რაღაც განსასწრებს ელოდება. ჩვენ თითქოს აი ღმერთს ვაიძულებთ ჩვენი ქცევით, რომ რაღაცა განსასწრებელი მოგივლინოს, აი რომ დავაკვირდეთ, რაღაცნაირად ეგრეა. სანამ რაღაცა უბედურება არ მოხდება, ადამიანი ვერ იღვიძებს. მერე მოხდება რაღაცა და მერე გამოიღვიძებს, როგორც იქნება, მერე დაიწყებს ლოცვას და სანამ, ესე იგი, ბავშვს რაღაცეები არ ელანდება უკვე, არ ფიქრობს მშობელი, რომ მოიყვანოს და მონათლოს. არის ხოლმე ესე და რაღაცეები რომ დაეწყება ბავშვს, მოდი სასწრაფოდ მივიყვანოთ, მონათლოთ, ეთყობა რაღაცაშია საქმე. სანამ ადამიანს რაღაცა უბედურებები არ ეწევა,
ar picrops ro modi axsareba tkvas modi sakhli akurtkhos tu nakurtkh sakhshi una tskhorobdes kristiani adamiani da ar picrops ubral tamaze zalyan umnistvelot miachnia ro ragatsa moatsesrigos tavis suliere tskhoreba da ჩვენ ამით რაღაცნაირად ღმერთს ვაიძულებთ რომ ვერა ვართ ისე უფალო, გამოგიგზავნე რამე განსაცდელი, რომ ცოტა შეგვაფხიზლოს. Და საერთოდაც განსაცდელების გარეშე ვერც ერთი ადამიანი ვერ ცხონდება. განსაცდელები კიდე ადამიანს აიძულებენ იფიქროს, რომ ეს წუთი სოფელი დროებითია, რომ ამ ცოდვიან და განსაცდელებით სავსე წუთი სოფელში რო არ არის ჩვენი სამკვიდრებელი, ამისკენ მიყავთ ჩვენი ფიქრები. მოციქული პავლე ბრძანებდა დღევანდელ სამოციქულოში, რომ არა გვაქვსო ჩვენო აქო სამკვიდროდ ქალაქიო, არამედ მერმინდელ ქალაქს ვეძიებთო, ანუ ზეციური იერუსალიმი. როგორც გამოცხადების წიგში წერია, იქნებაო ახალი ცა და ახალი მიწაო. Და ყველა იქ იქნება, ან იქ იქნება, ან არ იქნება იქ. დამთავრდა და მეტი ყველაფერი ტყუილია ესე იგი. როგორც შიშველი მოვიდა ადამიანი, ისე შიშველი წავა. რასაც არ უნდა ჩაებღა უჭოს, როგორც არ უნდა ჩაებღა უჭოს, როგორც არ უნდა გაუფრთხილდეს თავის ჯანმრთელობას, წმინდა ნიკოლოზ სერბი ამბობს. ყველა ადამიანსო იმდენი მაინც აქვს ჯანმრთელობა, რომ გარდაცვალებამდე ეყოსო. Ახლა რომ დაფიქრეთ მართლაც ეგრეა. ყველას იმდენი აქვსო გარდაცვალებამდე ეყოს. მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენი სხეული ტაძარია სულისაწმინდისა, და ჩვენ დაუდევრად მოქცევის უფლებაც არ აქვს. რა იცი, იქნებ იმ სხეულმა ცოტა მეტი უნდა გაძლოს, რომ სული გადაირჩინო და არ უნდა დაუდევრობით არ უნდა წაახდინოს ადამიანს მართავისი სხეული. მაგრამ თუ არის რომ მაინც რაღაც ჯანმრთელობა შეერყა, მისი ქმედებიდან გამომდინარე კი არა, მოხდა ისე რაღაც. Машин უნდა თქვას, იყოს უფალო ნება შენ, როგორც შენ გნებოს, როგორც ზიარების ლოცვებში ამბობთ, მაცხოვნემე უფალო, ვითარცა გნებავს და ვითარცა უწყე. ანუ როგორც შენ გნებოს, როგორც შენ იცი, ჯანმრთელობით იქნება თუ ავადმყოფობით, სიმდიდრით იქნება თუ სიღარიბით, მარტოობაში იქნება თუ ხალხმრავლობაში იქნება, როგორც იქნება, აი ესე როგორც შენ იცი. ამიტომ ახლა ჩვენ როდესაც ვფიქრობთ ხოლმე, რომ აი ასე რო არ ვიყო, ცოტა ისე მაინც რო ვიყო, ცოტა ასე რო ვიყო, ცოტა ის, მაშინ კარგად ვიქნებოდი. რა იცი რო კარგად იქნებოდი, იქნებ მაშინ უფრო ცუდად ყოფილიყო. ამიტომ ღმერთმა იცის, ვინ როდის და რა პირობებში იქნება კარგად. ჩვენ არც ერთი ადამიანი, აი თუ ქრისტიანები ვართ ჩვენი შეგნებით, უნდა გვწამდეს და გვჯეროდეს, რომ არც ერთი ადამიანი შემთხვევით არ აღმოჩნდით იმ ადგილზე, იმ სამსახურში, იმ ოჯახში, იმ გარემოში, იმ უბანში თუ ქვეყანაში, სადაც ვართ. შემთხვევით არც ერთი არ აღმოჩნდით. ყველა შემთხვევითობა გამორიცხული. ყველანი იქ ვართ, სადაც უფალმა ინება. Da, სადაც უფალმა ინება, ყველაზე უკეთესი პირობები იქ გვაქვს სულის გადარჩენის. ჩვენ თუ ქრისტიანები ვართ, ჩვენი შეგნებით, აი ეს უნდა გვჯეროდეს. Და იმის წუწუნი, რომ მე რა ასე არ ვიყო, მე რო ისე ვიყო, სადაც ხარ, რა პირობებში ხარ, იქ იზრუნე, რომ უკეთესი შექმნა. Და მეორეც კიდე, გარემო პირობებს არავინ არ შეგიქმნის. შენ უნდა გაინძრე, გამოინძრე, ხელი გაანძრიო, იშრომო, შენს გარშემო ისეთი ადამიანები თავისით კი არ შეიკრიბებიან. თუ ვიღაცა არ მოგწონს, დავუშვათ რომელიმე ადამიანის თვისება არ მოგწონს, რომ დავუშვათ ვიღაც ზარმაცია. Შენ აჩვენე, რომ გამრჯეხარ და ყოჩაღი ხარ და აჩვენე, რომ კარგია ეს ყოჩაღი. Და ისიც შეიძლება შეიცვალოს, გამოსწორდეს. შენ აჩვენე, რომ მრისხანება ცუდია, ხო შენი სიმშვიდით აჩვენე. Რომ სიძუნწე ცუდია, შენი მოწყალებით აჩვენე. Რომ ესე იგი ვიღაცასთან, რომ როგორც თქვენ არაერთხელ ამბობთ ხოლმე, უმძრახათვარო, რომ ეგ ცუდია აჩვენე იმით, რომ ყველას აპატიებ. Უწყინარი უნდა იყოს ქრისტიანი, ამითი აჩვენე. Და მოუნდება, რომ შენ დაგემსგავსოს, შენს გარშემო შეიცვლება რაღაცები. Როგორც წმინდა სერაფიმ საროველი ამბობს, შენი თავი იცხონე და შენს გარშემო ათასები ცხონდებიან. ათასები ცხონდებიან, იმიტომ რომ შენ როდესაც სიწმინდით ცხოვრობ, ეს სიწმინდე სხვასაც გადაედება. ის კი არა, ნახეთ რას ამბობს
Mama Vitali Sidorenko, este საქართველოში მოღვაწეობდა და ძალიან დიდი ადამიანი იყო. Მადილოსანიო, როდესაც საკვებს აკეთებსო, ანუ რას ვამბობ იცით რომ თავიდან თქვა, როდესაც ერთი სიწმინდით ცხოვრობ, სხვას როგორ გადაედება ეს სიწმინდე და ერთი პატარა მაგალითი მოყავს. Როდესაც მადილოსანი საკვებს აკეთებს და ამ დროს ლოცულობს. Хасусам лоцулობს, კი არ ჭორაობს და ზოგი ტაძარშიც მე მგონი მარტო საჭორაოდადის. Კი არ ჭორაობს, რაღაცებს კი არ უყურებს და რაღაცებს უსმენს. Лоцулობს. Უფალო იესო ქრისტე ძეღვთისავ შემიწყალე მეცოდილი. Ან თავისშვილებზე лоцулობს, ან ღვთისმშობელო ქალწულო შეგვეწიან და გვაცხოვრა. Რაღაცას лоцулობს. Ამითიო საკვები იწმინდება და ვინც იმ საკვებს ჭამსო, ისიც იწმინდება. Meti ragin. Ai როგორც ახლა წარმოიდგინეთ ადამიანი რომ საკვებს ამზადებს თუ იქ შხამს შეურე იმ შხამით ხო ვინც შეწამს მოიწამლება შხამი რა არის ის ღვარძლი რასაც ენა ამბობს ის განკითხვა ის რაღაცა წეულა თუ საჭმლის კეთების დროს ამას აკეთებ იმით იშხამება ის საკვები სხვა შეჭამს და ახლა უკვის ეს ჩემი მეუღლე რად გაბრაზდა იმიტომ რომ სამზადებდი ეთქობა რაღაც ეგეც ამბობდი იმასაც გადაედო მაგრამ როდესაც ლოცულობ და ასე ამზადებ იწმინდება საკვები და ამითიო ვინც ჭამს ისიც იწმინდება ეს დიდი ადამიანის ნათქვამი ჩემი რო იყო შეგეძლოთ ყურადღება არ მიგექციათ მაგრამ მიაქციეთ ამას ყურადღება რომ როდესაც ლოცულობს ადამიანი იწმინდება ის საკვები როდესაც კაცი რაღაცას აკეთებს, რაღაცა ლურსმანს აჭედებს თუ სხვა, მანაც უნდა ილოცოს. რაღაცა ფიცარს აჭედებს, რაღაცა. ის ნალოცი ოთახი სხვა იქნება იმისი გაკეთებული. ნალოცი გაკეთებული სკამი სხვა იქნება და ასე შემდეგ. ეხლა მე იმას არ ვამბობ რაღაც ადამიანი რაღაცა ფანატიკოსობაში გადავალეს, რომ ეს ნალოცი სკამია და ზედა რა ვინ დაჯდეს, არა, უნდა დაჯდეს, მოიხმარო წესისამებრ. Მაგრამ ლოცით გაკეთებული სხვა არის და ულოცველად გაკეთებული სხვა არის. ესე რომ ჩვენ შეგვიძლია აი აქ ვინც ვართ ახლა ჩვენს ოჯახის წევრებს, ჩვენს უბანში ხალხს და მთელს საქართველოში, ჩვენს გარშემო რაღაც სულიერი სარგებელი მოუტანოთ. რითი? ჩვენი ლოცით, ჩვენი სიწმინდით, ჩვენი მაგალითით. Და ქრისტიანი ამას უნდა აკეთებდეს ესე. ეს არის ჩვენი იარაღი. Სხვა იარაღი არ აქვს ქრისტიან ადამიანს. ამაზე მძლავრი ყოველ შემთხვევაში, რომ პირადი მაგალითი აჩვენო და შენი ლოცვით შეეწიო. ბერები, რომლებიც წლობით და ათწლობით მონასტერში დაყუდებულები არიან და არ გამოდიან, ახლა ვიღაც იტყვის, რომ გამოვიდნენ რაღაცა რასაკეთებ, ის რომ ლოცულობს, ის უფრო მეტს აკეთებს, ვიდრე ეს რომ დავიაროთ ჩვენ და კარდაკარვიაროთ. Имат лоцвазе дгас ეს სამყარო, ბერების ლოცვაზე დგას, სასულიერო პირების ლოცვაზე დგას, მორწმუნე მრევლის ლოცვაზე დგას. Მაგის გარეშე არაფერი არ იქნება. Და როდესაც ეგეთი აღარ იქნება ესეთი მლოცველი და სულის გადარჩენის გზაზე მავალი, აი სწორედ მაშინ იქნება ამ სამყაროს დასასრული. მეორედ მოსვლა მაშინ იქნება. Იმიტომ რომ აზრი აღარ ექნება ამ დედამიწის ესე არსებობას როგორც არის. ამიტომაც იქნება მეორედ მოსვლა. ამიტომ როდესაც ჩვენ ვამბობთ, როდის იქნება მეორედ მოსვლა, როდის იქნება? როდის იქნება და როცა ნაყოფს აღარ გამოიღებს. ხეს როდის ჭრიან, როცა ხმება და ნაყოფს არ გამოიღებს. ამ დედამიწის არსებობას როდის აღარ ექნება ფასი, როცა ნაყოფს აღარ გამოიღებს. ნაყოფი კი არის ცხონებული ადამიანი. იმიტომ რომ ეს ყველაფერი ადამიანისთვის შეიქმნა. ხოდა რაც უფრო ჩვენ სიწმინდით ვიცხოვრებთ, მით უფრო გადაიწევს ეგ მეორედ მოსვლას და ანტიქრისტეს მანამდე კიდევ ანტიქრისტეს ბატონობა სამ წელიწად ნახევარ. მაგრამ ვისაც ქრისტესი ეშინია, იმას ანტიქრისტესი არ ეშინია. აი მე დედა კი არა, რომ აი მეორედ მოსვლა იქნება პირიქით. ვისაც ქრისტე უყვარს, ვინც ყოველდღიურად ქრისტეს ერთგულებს, იმას პირიქით მამის მოსვლა გაეხარდება. Და ვინც მამის ნების საწინააღმდეგოდ იქცევა ოჯახში, იმას მამის მოსვლა არ უხარია ხოლმე, იმიტომ რომ იცის რაც მოხდება. Მე ერთი შეგვეციო საბამ. ერთი რამ მინდა გითხრათ, ახლა ესე იგი ჩვენ იცით რომ ეს ბავშვები რომელიც
მოვიდნენ და ერთგულებას გვიცხადებენ და გადაცემებში მონაწილეობენ საკვირაო სკოლის ბავშვებიდან რამდენიმე არის ასეთი დაახლოებით 15, 16 თუ 17 თუ რა ვიცი არიან საკმაოდ ჩვენ ვფიქრობთ რომ ესენი ბაკურიანში წავიყვანოთ მათთვის ბანაკი მოვაწყოთ იქ და ოთხშაბათს რომ აღსარებების დღე არის ხოლმე ოთხშაბათს არ იქნება აღსარება პარასკევს იქნება ლოცვა და ლოცვის შემდეგ იქნება აღსარება ორშაბათის საკვირაო სკოლას რაც შეეხება მე ვეცდები რომ ვინმეს თხოვა რომ მოვიდეს და ბავშვებთან ჩაატაროს და თუ არა და ამასაც წინასწარ ჩვენს გვერდზე ნახოთ აგვისტოს დასაწყისში სადღაც 7-ში ან 8-ში ჩვენ ვაპირებთ ბავშვების წაყვანას შინდიში 17 შინდისელი გმირის მემორიალთან ჩვენ ვცდილობთ რომ ყოველწლიურად წავიყვანოთ ბავშვები და კიდევ ერთხელ უთხრათ ჩვენს შვილებს რომ აი რა არის სამაგალითო რას უნდა მიბაძოს რა არის საქები რომ რა უნდა გაუკეთონ ადამიანებმა თავის სამშობლოს მშობლებს ეუბნებით რომ აი როგორი შვილები უნდა აღზარდონ მათ მშობლებს ეუბნებით მადლობა კიდე ასეთი შვილები რომ გაზარდეს და მათ შვილებს ეუბნებით რომ მათ გმირი მამები ყავდათ აი ჩვენი წასვლის მიზეზები ეს არის ხომ ეხა მათი შვილები 2008-ში ზოგი კიდე ბევრად ადრე დაბადებული უკვე დიდები იქნებიან ხოდა ჩვენ მათ შვილებს ეუბნებით ჩვენი ამ მისვლით რომ თქვენ გმირი მამები ყავდათ და ჩვენს გვიამაყება არა მარტო მათ არამედ ჩვენს გვიამაყება ასეთი ადამიანები ესე იგი და ეს ჩვენი მოვალეობა ოღონ მოვალეობა ისეთი კი არის რომ მაინც და მაინც უნდა შეასრულოს ჩვენი სიყვარულიდან გამომდინარეა მოვალეობა და ჩვენთვის არის პატივი რომ შესაძლებლობა გვაქვს ასეთი ადამიანების საფლავებზე თუ მემორიალზე მისვლისა და წირვის აღსრულების თუ ვინმე სურვილი ექნება და მე ვფიქრობ რომ ექნება სურვილი სანამ ჩვენ აქ არ ვიქნებით აი მესანთლე შეიძლება ჩააწერინოთ ესე იგი აი ხალ საღამომდე ჩააწერინეთ იმიტომ რომ მერე უკვე აღარ ჩააწერინოთ მერე უკვე ტრანსპორტი ხო უნდა ვნახოთ ჩვენ და აბა ეგრე ბოლო დღეს რო გითხრათ ჩვენ უკვე აღარ შეძლებთ რომ რაღაცა მოვიძიოთ და ბოლო დღემდე კი ახ ხალ საღამომდე ჩააწერინეთ რომ ჩვენ გავამზადოთ ტრანსპორტი და დილით წავიდეთ მერე ყველა ერთად ერთმა დალოცული და გახარებულები გამყოფთ